მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია FTX Crypto Derivatives Exchange-ის დელეგაცია საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოს და იმ საინვესტიციო შესაძლებლობებს ეცნობა, რომელიც ქვეყანას აქვს. კომპანიის ხელმძღვანელი პირები, რომლებიც საქართველოში პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის მოწვევით ჩამოვიდნენ, როგორც სახელმწიფო კანცელარია გვაცნობს, სხვადასხვა სამუშაო შეხვედრებს მართავდნენ. გასული დღეების განმავლობაში FTX Crypto Derivatives Exchange-ის აღმასრულებელი დირექტორი ციფრული ბაზრების მიმართულებით რაიან სალემი და ციფრული აქტივების ბაზრის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი მიშელ ბონდი პრემიერთან, ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან და სააგენტო საწარმოო საქართველოში დირექტორთან იმყოფებოდნენ შეხვედრებზე. ოფიციალური რელიზების მიხედვით Crypto Derivatives Exchange-ის დელეგაცია საქართველოში არსებული შესაძლებლობების შესასწავლად არიან და მთავრობის მეთაური მათ პირველად შეხვდა მაშინ, როდესაც მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე იმყოფებოდა. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ მათ შეხვედრებისას ჯერჯერობით კონკრეტული გეგმა თუ რას აპირებენ ან რა ინტერესი აქვთ საქართველოში არ გაუზიარებიათ. თავად ამ ბირჟას რაც შეეხება ოფიციალური მონაცემებით FTX Crypto Derivative Exchange-ის ქონება 40 მილიარდი დოლარი არის. ის დაფუძნებული, მისი დაფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი არის სამ ბანკმან-ფრიდი, კრიპტოსფეროში ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი და მისი ქონება 22.5 მილიარდ დოლარად არის შეფასებული. Ჩავატარეთ სამუშაო შეხვედრა, სადაც გავაცანით მათ როგორც საინვესტიციო გარემო, ასევე კონკრეტული მიმართულებებით სამართლებრივი მოწყობა საქართველოში. დავისახეთ კონკრეტული თანამშრომლობის მიმართულებები, რომელსაც გავაგრძელებთ უკვე სამუშაო რეჟიმში მათ გუნდთან ერთად. ქონდა შესაძლებლობა შეხვედრილიყავით FTX-ის ხელმძღვანელობას, ეს არის კრიპტოვაჭრობის უმსხვილესი პლატფორმა მსოფლიოში. გავაცანით საქართველოს საინვესტიციო კლიმატი, განსაკუთრებულ თავად ხაზი გაუსვით იმ უპირატესობებს, რაც გვაქვს რელევანტურ სექტორებში, როგორიც არის ბიზნეს პროცესების დისტანციურად მიწოდება და IT მიმართულება. დღეს ჩვენ გვაქვს უკვე ძალიან ბევრი ათეულობით მოლაპარაკებები კომპანიებთან, რომლებიც გადმოდიან საქართველოში. ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა, რაც გვაქვს, ეს არის ჩვენი ძალიან კარგი ბიზნეს გარემო. ამას ემატება, რა თქმა უნდა, შესაძლებლობები, რომ სამუშაო ძალის კუთხით შესაძლებელია საქართველოში იპოვო ძალიან მაღალკვალიფიციური პერსონალი და, რა თქმა უნდა, ასევე ის ფაქტი, რომ ადამიანებისთვის, რომლებიც შემდეგ საქმდებიან ამ კომპანიებში და ჩამოდიან უცხოეთიდან, საქართველო როგორც კარგი საცხოვრებელი ადგილი არის მნიშვნელოვანი.